17 ივლისის დილას რუსეთის დაანექსირებული ყირიმის დამაკავშირებელ ხიდზე აფეთქება მოხდა. Ყირიმის ხიდზე მოძრაობა საგანგებო ვითარების გამო შეჩერებულია, დაღუპულია ორი ადამიანი და დაშავებულია ერთი არასრულწლოვანი. Რუსეთის ხელისუფლება აცხადებს, რომ მომხდარზე გამოძიება დაწყებულია და პასუხისგებლობას უკრაინის ხელისუფლებას აკისრებს. Ყირიმის ხიდის აფეთქებაზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 205 მუხლით დაიწყო, რაც ტერორისტულ ქმედებას გულისხმობს. Გამოძიების შედეგად დავადგინეთ, რომ 16-17 ივლისის ღამეს უკრაინულმა სპეცსამსახურმა ყირიმის ხიდი დააზიანა. Შედეგად დაიღუპა ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი, რომლებიც მანქანაში ისხდნენ. Დაშავებულია მათი არასრულწლოვანი შვილიც, რომელიც ახლა სამედიცინო დახმარებას საჭიროებს. Გამოძიებამ გამოავლინა კონკრეტული პირები უკრაინული სპეცსამსახურის და შეიარაღებული სტრუქტურების რიგებიდან, რომლებიც ამ დანაშაულში მონაწილეობდნენ. Ჩვენ ვიცით, ვინ დგას ამ ტერორისტული თავდასხმის უკან. Ეს ყველაფერი ჩვენგან მეტ სიმშვიდეს და მონდომებას მოითხოვს. Თუმცა სხვა მხრივ დამატებით უსაფრთხოების ზომების მიღებას არ განვიხილავთ. Გვესმის თუ რამდენად ვერაგულია კიევის რეჟიმი. Დღეს ამ რეჟიმმა ყირიმის ხიდზე პატარა გოგონას მშობლები მოუკლა. Თვითონ გოგონა კი დაშავდა. Ამის შესახებ ყველამ უნდა გაიგოს. Ეს კიევის რეჟიმმა ჩაიძინა. Ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას და შევინარჩუნებთ სიფხიზლეს, რათა მსგავსი ტრაგედია აღარ განმეორდეს. Ეს არ არის ყირიმის ხიდზე თავდასხმის მიტანის პირველი შემთხვევა. Ძლიერი აფეთქება მოხდა გასული წლის ოქტომბერშიც, რის გამოც ხიდი რამდენიმე კვირის განმავლობაში დაიკეტა და თვეები მიმდინარეობდა აღდგენითი სამუშაოები. Ყირიმის ხიდზე გადის როგორც საავტომობილო, ისე სარკინიგზო მიმოსვლაც და იგი უკრაინის წინააღმდეგ ომში რუსეთის სამხედრო ოპერაციებისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მომარაგებელ არტერიას წარმოადგენს.